პირველად ავატირე პერსონაჟი. ვაჟა-ფშაველას მომდევნო ანიმაცია გავაკეთე და როგორც მოსალოდნელი იყო და როგორც ვაჟა-ფშაველას წინა ანიმაციები ჩემი, ამანაც ძალიან დიდი პოპულარობა მოიპოვა ხალხში და ბევრი გადაზიარება მოყვა. ამ ანიმაციაში გავაკეთე ისეთი რაღაცა, რაც წინა წლების ანიმაციაში არც ერთ პერსონაჟზე არ მქონდა გაკეთებული. შეიძლება ეს ხალხმა ვერ შეამჩნია, შეიძლება ვიღაცებმა შეამჩნიეს, მაგრამ ეხლა მოგიყვებით რაშია საქმე. და საქმე არის პერსონაჟში და მის ემოციაში. პირველად ავატირე პერსონაჟი. ნახავს მზესა, ინანებს. განა სულ მუდამზეაო. ვიწავ შენ გებარებოდეს. ეს ჩემი ტურფაიაო. შენ უპატრონე. ემშობლე. როგორაც შენი ზნეაო. ვაჟა-ფშაველა ცოლის საფლავზე, რომელიც დასაფლავებასაც ვერ მიუსწრო, კითხულობს ლექს იას უთხარი ტურფასა და პირველი შემთხვევა იყო, როდესაც ტექნიკურად ეგეთი რაღაცა არ გამიკეთებია ანიმაციაში, როდესაც ცრემლი წამოუვა და ატირდება. ტექნიკური თვალსაზრისით ამ სცენის გაკეთება ჩემთვის იყო ძალიან დიდი გამოწვევა, იმიტომ რომ გამიკეთებია ემოციები, სახის მიმიკები, პირის მოძრაობა და ასე შემდეგ, ყველაფერი, მაგრამ უშუალოდ ადამიანის ემოციის პიკი, რაც არის ტირილი და ცრემლის წამოსვლა, ეგ არ მქონდა დღემდე გაკეთებული. და ზუსტად მაგიტო იყო ჩემთვის ძალიან დიდი გამოწვევა, რომ ეგ ემოცია ბოლომდე ხმასთან ერთად მომეტანა მაყურებლამდე. და ვფიქრობ, რომ ამ ანიმაციის წარმატების ერთ-ერთი მიზეზი ეგეც არის, იმიტომ რომ შეიძლება ამას ვერ მიხვდით, მაგრამ კომენტარებში მიწერდნენ, რომ როგორი ემოციაო რა სახეზეც და ხმაშიც. და ზუსტად მაგის დამსახურება იყო ეგ. ეს ანიმაცია იყო რიგით მეორე იმ 4 ანიმაციიდან, რომელიც ამ ზაფხულს უნდა დავდო. დარჩა კიდევ 2, ვაჟა-ფშაველას ლექსია ისიც მარტოობა და მეორეა ვაჟა-ფშაველა და აკაკი წერეთელი. ვინც არ იცით, წინა ვიდეოებშიც ვთქვი, ეს ანიმაცია არის აკაკი წერეთლის და ვაჟა-ფშაველას დაპირისპირება, რომელიც 1900-იანების გარიჟრაჟზე მოხდა ლექსებით, როდესაც აკაკი წერეთელმა ვაჟა-ფშაველას დაუწუნა ენა და ეს ლექსშიც თქვა. შემდეგ ამ ლექსს ვაჟა-ფშაველამ დაგვიანებით, მაგრამ მაინც უპასუხა ასევე ლექსით და ამ ამბავზე მაქვს გაკეთებული. ოღონდ ეს არ ხდება ცალ-ცალკე ლოკაციაზე, მოვიფიქრე ეგეთი კონცეფტი, რომ ერთი მატარებლის კუპეში სხედან ვაჟა-ფშაველაც და აკაკი წერეთელიც ერთმანეთის საპირისპიროდ და უყურებენ ერთმანეთს. ამ კადრზე მაქვს საუბარი. დანარჩენს თქვენ თვითონ ნახავთ რა მოხდება ანიმაციაში, აღარ დაგასპოილერებთ მეც. შემდეგი ამ 2 ანიმაციიდან ვაჟა-ფშაველას მარტოობა და აკაკი წერეთელი versus ვაჟა-ფშაველა, რომელი იქნება ჯერ არ გადამიწყვეტია. თქვენ დამიწერეთ კომენტარებში, რომელი უფრო გაინტერესებთ და რომელს უფრო იხილავდით პირველს და გავითვალისწინებთ თქვენ კომენტარებს. ხო, ასევე კომენტარებს რაც შეეხება, ვკითხულობ თქვენ კომენტარებს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან დიდ მხარდაჭერას ვგრძნობ. ასევე არ მინდა ამ ვიდეოშიც გამომრჩეს და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა დონაციის ავტორებს. მართლა ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის ეს, რომ ასიაფასებთ ჩემს შემოქმედებას, იმას, რასაც ვაკეთებ. ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე რო თქვა, პირდაპირ გაგებით, ხელს მიწყობთ, რომ არ გავჩერდე და გავაგრძელო ამ საქმის კეთება და ძალიან მეხმარებით თქვენ ამაში. ასევე მაქვს სიახლე იმ ადამიანებისთვის, ვისაც გაინტერესებთ ანიმაცია და გინდათ ანიმაციის შესწავლა, გავაკეთე 4 თვიანი კურსი. მსურველებმა შეგიძლიათ მომწეროთ, ჯერ ამაზე ვიდეო არ გამიკეთებია ცალკე. არ წარმიდგენია ასე ვთქვათ და ამ ვიდეოში ვამბობ პირველად მსურველებმა ანიმაციის შესწავლის მსურველებმა შეგიძლიათ მომწეროთ და გავივლით დეტალებს. კურსი არის 4 თვიანი და კურსის გავლის შემდეგ გპირდებით, რომ ზუსტად იმის გაკეთება შეგიძლიათ, რასაც ნახულობთ ჩემს გვერდზე, რასაც ვაკეთებ და რასაც გავაკეთებ სამომავლოდ. ეს იყო დღეს რისი თქმაც მინდოდა და აბა დროებით.